საქართველოში მცხოვრები კათოლიკე ქრისტიანები 25 დეკემბერს ქრისტე შობის დღესასწაულს ეიმობენ. ახალციხეში მცხოვრებმა მორწმუნეებმა შობის დღესასწაული რაბათის წმინდა სავარდის სახელობის ტაძარში ღამისთევით აღნიშნეს. საზეიმო წირვა-ლოცვა იტალიელმა ბერმა მამა ფილიპე მაღავლინა. ლოცვის დასრულების შემდეგ მან მრევლს ქრისტე შობის დღესასწაული მიულოცა და დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა. დღევანდელი დღე შობა არის ში ძალიან ლამაზი და ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაულია, იმიტომ რომ ღმერთის გულმოსკალების დღესასწაულია ეს არის. მე მსურს რომ quella Damiani es mshidobis stili gulmoskalebi stili sovroben da aseti ceni sopio upro ketili no ketili ikneba katolike mrevli kristeshobis dghesasaulistvis 4 kwiris ganmavlobashi emzadeba am periods katolikeebi advents utsodeben rats sasikharulo molodinistvis mzadebas nishnavs evan dghes ისო იესო ქრისტე შობის დღესასწაულია და ამბედნიერი დღის მოლოცვა მინდა ყველა კათოლიკესთვის. შობა არის ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაული, ძალიან მნიშვნელოვანი, მადლიანი. თულოცავ ყველას, ვინც აღნიშნავს არა მარტო კათოლიკეებს, არ აქვს მნიშვნელობა აღმსარებლობას. მინდა ვუსურო დაბადებულიყოს იესო ქრისტე მათ გულში. სიკეთის და სიხარულის, სიყვარულის მოსატანად. დღეს კათოლიკური სრულიად კათოლიკური სამყარო ზეიმობს ქრისტეს დაბადებას, შობას, სრულიად საქართველოს მოლოცავან დღეს უპირველეს ყოვლისა. მინდა ვუსურვო გამძლეობა, მოთმინება, შემწყნარებლობა, ერთმანეთის პატიება. რაბათის წმინდა სავარდის სახელობის ტაძარში მიმდინარე ლიტურგიას ხელისუფლებიდან არავინ დასწრებია. გრიგორიანული კალენდრით მოქმედი კონფესიების წარმომადგენლებს შობის დღესასწაული მიულოცა საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა. გულითად გილოცავთ შობას ყველას, ვინც დღეს ზეიმობთ ამ ბრწყინვალე დღესასწაულს. მაცხოვრის შობა ჩვენ გულებში განახლებისა და ნათელი მომავლის რწმენას უკავშირდება და ეს სიყვარული, მშვიდობა და ბედნიერება მოეტანოს ამ დღეს თქვენი ოჯახებისა და ჩვენი სამშობლოსთვის. ნათქვამია პრეზიდენტის საშობაო მილოცვაში. ყველაზე მასშტაბურად კათოლიკური შობა ბეთლემში აღინიშნება, სადაც გადმოცემის თანახმად ქრისტე იშვა. ტრადიციულად კათოლიკური შობა მასშტაბურად აღინიშნება ვატიკანშიც, წმინდა პეტრეს ტაძარში, სადაც საშობაო მესას რომის პაპი ატარებს. საქართველოში არსებული იმ ქრისტიანულ ეკლესიებს, რომლებიც ამ დღესასწაულს 25 დეკემბერს აღნიშნავენ, ქრისტეშობის დღესასწაული მიულოცა საქართველოს სახალხო დამცველმაც.